თავი მერვე და ერთი კაცი ვით შეიკრიბა მთელი ხალხი იმ მოედანზე წყლის კარიბჭის წინ რომ იყო და უთხრეს ეზრამ წიგნობარს მოეტანა მოსეს რჯულის წიგნი რომელიც უფალმა მისცა ისრაელს მეშვიდე თვის პირველ დღეს გამოიტანა ეზრამ მღვდელმა წიგნი კრებულის წინაშე რომელიც შედგებოდა მამაკაცებისგან დედაკაცებისგან და ყველა იმათგან ვისაც მოსმენისა და გაგების უნარი შესწევდა განთიადიდან შუა დღემდე კითხულობდა მოედანზე რომელიც წყლის კარიბჭის წინ იყო მამაკაცთა დედაკაცთა და გამგებთა წინაშე მთელი ხალხის ყურადღება რჯულის წიგზე იყო მიპყრობილი იდგა ეზრამ წიგნობარი ხის კვარცხლბეკზე რომელიც ამამბის გამო გააკეთეს გვერდში ედგნენ მათითია შემა ყანაია ურია ხილკია და ზაქარია მარჯვნივ მარცხნივ კი ფედაია მიშაელი მალქია ხაშუმი ხაშბადანა ზაქარია და მეშულამი გახსნა ეზრამ წიგნი მთელი ხალხის თვალწინ რადგან მთელ ხალხზე მაღლა იდგა იგი და როდესაც გახსნა მთელი ხალხი წამოდგა ფეხზე და აკურთხა ესრამ უფალი დიდებული ღმერთი მთელი ხალხი კი ხელაპყრობილი პასუხობდა ამინ ამინ და თაყვანს სცემდა უფალს პირქვე დამხობილი იეშუა ბანი შერებია იამინი ყაკუბი შაბთაი ხოდია მაყასეია კელიტა ყაზარია იოზაბადი ხანანი თელაია და ლევიანები განუმარტავდნენ ხალხს რჯულს ხალხი კი იდგა თავის ადგილზე გარკვევით კითხულობდნენ ისინი წიგნს ღმერთის რჯულს განმარტავდნენ და ხალხი ციგებდა წაკითხულს ნეემია გამგებელმა ეზრამ მღვდელმა და მწიგნობარმა და ლევიანებმა ხალხს რომ მოწყვრავდნენ უთხრეს მთელ ხალხს ეს დღე წმიდაა უფლისთვის თქვენი ღმერთისთვის ნუ გლოვობთ და ნუტირით რადგან მთელი ხალხი ტიროდა რჯულის სიტყვების მოსმენისას უთხრა წადით ჭამეთ ცხიმიანი და დავიეთ ტკბილი ნაწილი კი იმათ გაუგზავნეთ ვისაც არაფერი მოუმზადებია რადგან ეს დღე წმიდაა ჩვენი უფლისთვის ნუ ინახულებთ რადგან უფლის სიხარული თქვენი ძალაა ლევიანები სამშვიდებდნენ მთელ ხალხს ამ სიტყვებით დაწყნარდით რადგან წმიდაა ეს დღე და ნუ ნახულობთ წავიდა მთელი ხალხი საჭმელად და სასმელად წილობების გასაგზავნად და დიდი ზეიმის აღსანიშნავად ვინაიდან გაიგეს ის სიტყვები რომლებიც განუცხადეს მათ მეორე დღეს ეზრამ წიგნობართან შეიკრიბნენ მთელი ხალხის მამის სახთა თავკაცები მღვდლები და ლევიანები რათა ჩასწუდობოდნენ რჯულის სიტყვებს აღმოაჩინეს რჯულში დაწერილი როგორც ამცნო უფალმა თავის ხალხს მოსეს მეშვეობით რომ ისრაელის ძეებს კარვებში უნდა ეცხოვრათ მეშვიდე თვის დღესასწაულზე ისინი ცადგნენ გამოაცხადეს და ხმა გაავრცელეს ყველა ქალაქსა და იერუსალიმში გადით მთაზე და მოიტანეთ ზეთისხილის რტოები ნაძვისხის რტოები ალმისა და სხვა ხეების რტოები კარვების გასაკეთებლად დაწერილის მიხედვით გავიდა ხალხი მოიტანეს და გაიკეთეს კარვები თითოეულმა თავის ბანზე თავის ეზოში ღვთის სახლის ეზოებში წყლის კარიბჭის მოედანზე და ეფრემის კარიბჭის მოედანზე კარვები გაიკეთა ტყვეობიდან დაბრუნებულმა მთელმა კრებულმა და ცხოვრობდნენ მათში რადგან იეშუა ნავესძის დღეებიდან ამ დღემდე არ გაუკეთებიათ ასე ისრაელის ძეთ და იყო ფრიად დიდი სიხარული კითხულობდა ეზრა ღმერთის რჯულის წიგს ყოველ დღე პირველი დღიდან უკანასკნელ დღემდე შვიდი დღე იზე იმეს დღესასწაული მერვე დღეს კი შეკრება ჰქონდათ წესისამებრ